ასულეთ მიმართ მაქვს ბევრი კრიტიკული შეფასებები, არ მიმაჩნია რომ ისინი რამე კავშირში არიან სანდრო ბრეგაძესთან ან რა ვთქვი ლადო სადღობელაშვილი ხო ისიც ასევე ჩაგვეთ მე მგონია რომ ეგ უბრალოდ არის მიკროფონის პრობლემა მიკროფონთან იდგნენ ყველა ერთად და მიუხედავად ბევრი პრობლემისა ადამიანებს არ უნდა დავა ამისვამს ახლა თქვენთვის ეს კითხვა მე ვთქვი ერთი ჯგუფის სტუდენტების და კიდე ვიყოთ ხო სხვა ჯგუფი ანუ მე არ მგონია რომ ადამიანებს უნდა დავაბრალოთ ის რის წინააღმდეგაც ისინი იბძვიან და ეს ძალიან დიდი უსამართლობა იქნება ახლა რა შეეხება სინამდვილეში ვის ინტერესებში შედის ის აი გუშინდელი ტაშპანდური რაც ხდებოდა ფილარმონიაში. ჩემი აზრით მე ასევე არ მაქვს კონკრეტული მტკიცებულება რომ ყველა წევრი 115-ის ხელისუფლებასთან არის შეკრული და იქ რაღაცა დიდი სიყვარული აქვს ერთმანეთთან. ამას ეს არ მაჩნია, მაგრამ ის რაც მოხდა გუშინ, ჩემი აზრით ყველაზე მეტად არის საქართველოს ხელისუფლების ინტერესებში. იმიტომ იქიდან გამომდინარე რომ ის მოთხოვნა, რა მოთხოვნაც აქვს ამ ადამიანებს, რომ სოციალური უფლებები შესახებ ჩააწერ გაძლიერდეს საქართველოს კონსტიტუციაში, ამ წუთის მოცემულობით ყველაზე ადვილად შესასრულებელი არის საქართველოს მთავრობისთვის, საკონსტიტუციო კომისიისთვის და არაფერს დამატებით განსაკუთრებულს ეს არ საჭიროებს. მაგალითად, საქართველოს კონსტიტუციაში, ანუ იმ პროექტში, რომელიც მოამზადა საკონსტიტუციო კომისიამ, ჩემს ჩამოწერილი მქონდა, უბრალოდ რომ არ დამვიწყებოდა, არის მაგალითად რამდენიმე სოციალური უფლება. ეს არის საცხოვრებლის უფლება, ჯანდაცვა, დასაქმების უფლება, საარსებო მინიმუმი, განათლება, მეცნიერება, მდგრადი ეკოლოგიური განვითარება, ოჯახის კეთილდღეობა, ინტერნეტი, მოკლედ მთელი ამ ბუკეტი არის არაფრის მთქმელი სიტყვების. სინამდვილეში აქ ჩაწერა რამე უფლებების, არაფერ კონკრეტულ ვალდებულებას, ხელისუფლებას არ დააკისრებს, რომც დააკისროს, რომც დააკისროს ეს ვალდებულება. ხელისუფლება, სადაც 9 თუ 10 ჩამოწერავს გასულებები, იქ დაამატებს რაღაცა ის უფლება იყო შრომის უსაფრთხოების თუ რაღაცის უფლება. შრომის ინსპექციის შექმნა, სიტყვის რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ქმედითი შრომის ინსპექცია. უბრალოდ ამას არანაირი მნიშვნელობა არ ექნება. ამ ხელისუფლებას ყველაზე მეტად აწყობს საუბარი აი ამ მოედანზე. ეს მოედანი მისთვის არის ძლიერი. მას რა იყო სტუდენტებისგან წამოსული ეს მოთხოვნა? გეტყვით ახლავე. ჩემი აზრით მთავარი პრობლემა ამ კონსტიტუციას სადაც აქვს ეს არის საარჩევნო სისტემა. როდესაც ხელისუფლება ფაქტობრივად აკეთებს იმას რომ 30%-იანი ხარდაჭერის შემთხვევაში კი შეუძლია მიიღოს საკონსტიტუციო უმრავლესობა. ოღონდ ამაზე არალაპარაკო დღეს ხელისუფლებას და რა თქმა უნდა ის დიდი სიამოვნებით ილაპარაკებს სოციალურ და შრომის. ანუ ხელისუფლება მართავდა ამ სტუდენტებს. არა, მე თავიდან მაგის გამორიცხვით დავიწყე, რომ ეგ არ ვიცით ხო, უბრალოდ ნებსით უნებლიეთ, ეს ლაპარაკი ყველაზე მეტად აწყობს ხელისუფლებას. ახლა რა შეეხება, რა განსხვავება არის ამ ორ ჯგუფს შორის? პირობითად, რა უნდა აუტორი 115-ს და რა ეს ვიცით რა უნდა. არა, სხვა რაღაცას ვამბობ, რაში აქვს წინააღმდეგობა? რაში აქვს წინააღმდეგობა ამ ხალხს, ხო? სინამდვილეში სოციალიზმის მთავარი პრობლემა და სოციალისტის მთავარი პრობლემა სინამდვილეში არის რაში, რომ მას არ უნდა პასუხისგებლობის აღება არაფერზე. მაგალითად, თუ სოციალისტი თქვის, რომ ასე უნდა იყოს რაღაცა, მე ამის განხორციელებას ვიღაცა დაიწყებს და არ გამოვა, იმიტომ რომ განწირულია ჩაფლავებისთვის, ჩაფლავებისთვის სოციალისტი ადგება და ეტყვის, რომ ეს ჩემს მიერ შემოთავაზებულა პროექტმა კი არ ქნა, არამედ ხელისუფლებამ რაღაცა სწორად არ გააკეთა, აი მას უფრო მეტი მავნებლობა რო გაეკეთებია, მაშინ ყველაფერი კარგად იქნებოდა. რისი ფუფუნებაც ბოლომდე ხელისუფლებას არ აქვს. ბატონ დიმიტრი ხელისუფლების წარმომადგენელია. ის სიგიჟეები, რასაც ზოგადად სოციალისტები მოითხოვენ, ხელისუფლებამ რო ყველაფერი აღასრულოს, მარტო კონსტიტუციაში ჩაწერა კი არა, თან რო აღასრულოს, თან რო შექმნას რაღაც კონკრეტული ბერკეტები, ქვეყანას დაემართება ის, რაც ახლა ხდება ვენესუელაში. და ამ ხელისუფლებას ეს სოციალისტების ხმები არ უშველის. მას უბრალოდ ქართველი ხალხის საღი აზრის დონეზე გადააყენებს. აქედან გამომდინარე, თავისთავად ცხადია, რომ ხელისუფლება ცდილობს ლაპარაკის დონეზე მათ დაუთმოს რაღაც სიგიჟეები ჩაწეროს კონსტიტუციაში, მაგალითად ჩაწეროს, რომ ინტერნეტის უფლება არის საყოველთაო. აი კონკრეტულად ამ უფლების მაგალითზე შემოძილია გითხრათ, აბსურდი რას ნიშნავს? რა არის ინტერნეტის უფლება? ინტერნეტის უფლება არის თუ ტელეფონი არ მაქვს, სადაც ინტერნეტ ჩავრთავ. ტელეფონი უნდა მიყიდონ, კომპიუტერი თუ არ მაქვს, კომპიუტერი უნდა მიყიდონ. მას რას თავაზობს ხალხი? არა, ეს არაფერი, ეს არის ჩვეულებრივი არაფრის მომცემი სიტყვები კონსტიტუციაში. თუ ამის აღსხ ღერთა დაგვიფაროს, რომ ამის აღსრულება დაიწყოს ხელისუფლებამ და ესენი ანუ სოციალისტები გძნობენ, რომ ხელისუფლება ბოლომდე არ დაყვება მათნებას, იმიტომ რომ ბოლომდე დაყოლა სოციალიზმზე. აი, როდესაც იმას აკეთებ, რასაც ესენი ითხოვენ, რომ მეტი თავისუფლებები წარწევა ადამიანებზე და რაღაცა მეტი ფუნქციების მიცემა სახელმწიფოზე. ეფექტური შრომის ინსპექცია, ეფექტური რაღაცა კვების უსაფრთხოება, ეფექტური რაღაცა. საბოლოო ჯამში მივდივართ კომუნიზმამდე. კარგი, ხელისუფლებას არ აქვს ფუნება, ავიდეს კომუნიზმამდე. მივდივართო, ლაშა, რას უპასუხებდი და შემდეგ ლევანთა უნდა გადავიდე. იგივე მოვისმინეთ ეხლა, გუშინ მოვისმინეთ, რომ კომუნისტებიო, ეხა იაგომ თქვა, რომ საბოლოო ჯამში მივალ კომუნიზმამდე.
თავიდან ბატონმა იაგომ თვითონ ბრძანა, რომ ხელისუფლებას აწყობსო ეს ჯგუფებიო და ნუ რეალურად ხელისუფლების ხმარიო და ბოლოს თავის თვითონ